ეს კონფლიქტი მართალ პოლიტიკურ გუნდსა და ხალხ შორის ფიქრობ, რომ ბევრი მიმართულებით ჩანს და განსაკუთრებულად ბოლო პროცესები აჩვენებს, როგორი მობილიზებულია ქართული საზოგადოება და საქართველოს დემოკრატიის ეროზიის თუ ევროპული მომავლის მკვეთრი დაზიანების გადაწყვეტილებებს, რომელიც ხელისუფლების მხრიდან მოდის, როგორც ცდილობს, რომ შეაკავოს, ხო? ჩვენ ხედავთ, რომ მოსახლეობას არამხოლოდ პოზიტიური განწყობები აქვს ევროკავშირის მიმართ და 89% დღეს უკვე, ხო, მიიჩნევს, რომ ეს მნიშვნელოვანი პრიორიტეტია და ეროვნულ ინტერესებს ეხება და მომხრეა ევროკავშირში გაწევრიანების, არამედ 62% მიიჩნევს, რომ საქართველო, მათ შორის გეოპოლიტიკური თვალსაზრისით, არასწორად ვითარდება, ხო? ამდენად ჩვენი მოსახლეობა დღეს უპრეცედენტო მედეგობას ავლენს, ის არამხოლოდ მედეგობას, არამედ ბრძოლის უნარიანობას და პრინციპში ჩვენ დავინახეთ ბოლო დღეებში და ბოლო თვეებში და წლებში აი ეს უპრეცედენტო მობილიზება საზოგადოების მხრიდან. მე მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დავსვათ კითხვა, რატო აკეთებს ამას ხელისუფლება, ხო? ამას აქვს, ფიქრობ, ორი ახსნა. ერთის მხრივ ეს არის ძალაუფლების შენარჩუნების ინტერესით ახსნა, ხო, იმიტომ რომ ევროკავშირში თან დაახლოების ეს პროცესი გულისხმობს მთელი უმნიშვნელოვანეს რეფორმებს, რაც დაუკავშირდება სასამართლოს დამოუკიდებლობას, დეპოლარიზებას, ოლიგარქიზაციას, მედიის თავისუფლებას, ადამიანის უფლებების დაცვას და ქართული ეროვნების ხელისუფლება დღეს არ არის მზად დემოკრატიული თამაშის წესებში გადარჩეს, როგორც პოლიტიკური აქტორი და მით უმეტეს პოლიტიკური ძალაუფლების მქონე აქტორი, იმიტომ რომ მისი ლეგიტიმაცია სულ უფრო და მეტად, უფრო და უფრო მეტად მცირდება, ის ვეღარ ახერხებს მასობრივი საჭიროებების და უკმაყოფილებების გადაწყვეტას, ამავდროულად თავად როგორც პოლიტიკური სუბიექტიც დეგრადირდა, ჩვენ ხედავთ, ვინ არიან მათი ლიდერები, მათი ინტელექტუალური, მორალური შესაძლებლობები, მათი სოციალური კაპიტალი როგორია, მაგრამ მეორე ეს მხრივ აშკარაა, რომ ომის შემდეგ შეიცვალა ძალიან ბევრი რამე, მაგრამ მათ შორის ხდება ის, რომ ომმა გააჩინა ახალი ეკონომიკური შესაძლებლობები გარკვეული ჯგუფებისთვის და ბოლო პერიოდის სტატისტიკაც აჩვენებს, რომ იგივე იმპორტი რუსეთში 82% არის გაზრდილი, 4-3% ნავთობ პროდუქტების იმპორტი ფქვილზე და მარცვლეულზე 200-300%-ამდე და ფოლადის შემთხვევაში 1493%-ამდე, ხო? და იმ პირობებში, როდესაც ჩვენ ქვეყანაში კორუფცია არის ძალიან მაღალი და არაფორმალური გავლენები, ბუნებრივია, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებისთვის და მის უკან მდგარი ბიზნეს და ეკონომიკური ინტერესებისთვის დღეს რუსეთთან დაახლოება გახდა ეკონომიკური რესურსების გაფართოების და შეგვიძლია პირდაპირ ვთქვათ, ფულის გაკეთების შესაძლებლობა და სწორედ პარტიული ინტერესების და გამდიდრების ინტერესებს ისინი უფრო წინა პლანზე აყენებენ, ვიდრე ისეთ ეროვნულ ინტერესებს, როგორც არის ევროკავშირში გაწევრიანება. ეხლა რატო არის ეს საკითხი მნიშვნელოვანი აქ და ახლა, ხო? პირველ რიგში ალბათ უნდა ითქვას ის, რომ ჩვენ სხვა შემთხვევაში ასე მალე შესაძლებლობა ევროკავშირთან დაახლოების პროცესში ასეთი ნაბიჯი, ხო, გადაგვედგა, ეს რეალობა უკრაინის ომი რო არ ყოფილიყო, ესე მალე არ გვექნებოდა. დღეს ევროკავშირი თვითონ იცვლება თვისებრივად, ხო, ევროკავშირს დღეს აქვს გეოპოლიტიკური პრეტენზიები, მან გააცნობიერა, რომ რუსეთთან ჩართულობის პოლიტიკა დამაზიანებელია და მის უსაფრთხოებას უქმნის საფრთხეს და ის იწყებს მისი გავლენების სფეროს გაძლიერებას და ისეთ ისტორიული გადაწყვეტილება მიიღო, როგორც იყო მოლდოვა და უკრაინასთვის სტატუსის მინიჭება და ჩვენთვის პერსპექტივის მინიჭება. ეხა არის მომენტი, როცა ჩვენ გვეძლევა შესაძლებლობა აი ამ რუსეთის გავლენის ნაცრისფერი ზონიდან ამოვიდეთ და უფრო მეტად დავახლოვდეთ ევროპას და იმ სამომავლო უსაფრთხოების არქიტექტურას, რომელიც უკრაინის ომის შემდეგ შეიქმნება და ბუნებრივია, რომ აი ამ გარდამავალ ტრანზიტიულ პერიოდში ევროკავშირი გაცილებით აქტიურად დაეხმარება რეფორმებს კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყნებისთვის. ხო, ეს არის რეფორმები არამხოლოდ ინსტიტუციური და დემოკრატიზაციის მიმართულებით, არამედ სოციალური კეთილდღეობის, ეკონომიკური გაძლიერების მიმართულებით. და დღეს ჩვენ
ქართული ოცნების ხელისუფლება არ მხოლოდ უსაფრთხოებას გვაგარგვინებს, ხო? არ მხოლოდ ამ ისტორიულ მისწრაფებას და ჩვენს ადგილს ახალ გეოპოლიტიკურ კონტექსტში, ხო, რეგიონში, არამედ სწრაფი განვითარების, სოციალური კეთილდღეობის, სერვისების გაუმჯობესების, ხო, მთელი რიგი დარგების განვითარების ძალიან მნიშვნელოვან შანსებს, რომელიც დარწმუნებული ვარ და ევროპულ საზოგადოებაში ამაზე უკვე მიდის მსჯელობა, რომ დაჩქარდება და ის შეიძლება ტრადიციულად, ვთქვათ, გაფართოების იმ ლოგიკითაც კი არ წავიდეს.